Hey, იოკ მაცულობა ჰეიო. გადავწყვიტე ჩამეწერა ვიდეო, სადაც განახებდით როგორ შეიძინოთ ახალი RTX 40 თაობის ვიდეო ბარათები. მე გთავაზობთ ორ პლატფორმას, რომელიც მდებარეობს ამერიკაში და რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ Forwarder კომპანიის დახმარებით, ოკეი? Forwarder კომპანია ალბათ მოგესალმებით ყველას რომ არის USA to Georgia, Maleo, Amexi და ასე შემდეგ. რომლებიც ჩამოგიტანენ თქვენს გამოწერილ პროდუქტს. პირველი პლატფორმა ეს არის BNDH Photo Video, საიდანაც მე გამოვიწერე ვიდეო ბარათი თავის დროზე, როცა სტოკში არ იყო წარმოიდგინეთ. ახლა კი თქვენ შეგიძლიათ იყიდოთ 40 თაობის 40-80 ტუფი, შეგიძლიათ იყიდოთ 40-80 როგი ორიგინალ თავის ფასებში და თუ დაზიანებული ან რამე მსგავსი ჩამოვიდა, შეგიძლიათ მიწეროთ support და უპრობლემოდ ანაზღაურებენ ამ თანხას. მეორე პლატფორმა ეს არის newegg.com, სადაც ასევე შეგიძლიათ original ფაში შეიძინოთ ვიდეო ბარათები. გარდა ამისა, აქ არის ერთი შემთხვევა, რომელიც აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ, თუ არ გინდათ რომ რამე შეცდომაში შეხვიდეთ. როდესაც წერთ თქვენს მიერ არჩეულ ნიუტს დასერჩავთ და დასერჩვის შემდეგ ნიშნავთ sold by newegg. აი ასე. თუ sold by newegg არ იქნება, შეგიძლიათ მონიშნოთ shipped by newegg და უკვე შემდეგ დაიწყოთ მოძებნა თქვენ მიერ არჩეული items. ხედავთ რომ 50-70-ია, შეგიძლიათ იყიდოთ $900 თან YT. აქ მნიშვნელოვანია YT, ვინაიდან ზოგადად YT-ები არის ძვირია და იშვიათი. ეს ვიდეო ბარათი YT-ისთვის მისრებაა ძალიან თან. აგრეთვე აურუსი, რისი თქმა შეიძლება აურუსი ხო ერთ-ერთი მოწინავე ვიდეო ბარათია. მე პირადად ტუფს მერჩევნია აუროსის ყიდვა, თუმცა ფასით განსხვავებულია, $150. MSI Supreme შეგიძლიათ კიდე, ანუ ამ მომენტისთვის სტოკში ესენია რა, სტოკში, ანუ მარაგში შეგიძლიათ ესენი იყიდოთ. გარდა ამისა, newegg შეგიძლიათ გამოიყენოთ ნებისმიერი კომპიუტერის ნაწილისთვის და რაც ავარია იყიდოთ ორიგინალი და ხარისხიანი. დღეს ამის თქმა მინდოდა, უკვე ბოლოსში ვართ, ამიტომ შემიძლია თავისუფლად გითხრათ რომ გამოიწეროთ არხი და ლაიქოთ ვიდეო. შევხვდებით სულ მალე, დროებით.